წარმოიდგინეთ კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც ასაველიზე, რომელიც ეს საქართველოს სამხედრო ასოციაციიდან თეთრი საზოგადოებრივი პროგრამაში ძალიან რომელიც გახდა სერიალი ჩემთვის საქალები სცენარის ავტორი. სადაც ალბათ სკრიპტს ფასადები მისი ნახება ფილმში და ერთ-ერთი პერსონაჟი ირაკი, რომელიც სამსავლის დიაგნოზი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი პერსონაჟი გაჩნდა სერიალში, რომელიც ისეთი მაღალი რეიტინგი აქვს ალბათ ეს სტატუსი ის მიჩება ხდება სხვა დიაგნოზის პაციენტებს.
კოლონიური ჩამორჩენლობა, რომელიც ხშირ შემთხვევაში მომხდეს, ან არ მომხდეს, მაგრამ ადვილია, რომ ეს შესაძლებელია. სტრატეგიული დამშარების გეგმა გადაეცა აჟო უშაძეს, სწორედ წელი იყო ფონდები და ის მერე მიზნები იყო ის, რომ 2015 წელში მომისწრები კონჩი მუშაობდა. ასაკით ზედა უნდა დაწყებულიყო იერმა ფილოსოფიის დაფინანსება და რაღაცა შეიძლება ძალიან ცირა ბავშვი. ერთი კითხვა მექნება თქვენთან. მე მაქვს რა თქმა უნდა რამოდენიმე კითხვა სტუმრებთან, მაგრამ დარბაზიდან ეს კითხვები თუ გაწერეთ შეგიძლიათ კომენტარები შეგიძლიათ ჩაერთოთ, იმიტომ რომ ბევრი ადამიანია დარბაზში, რომელიც ძალიან კარგად ერბავა ამ საკითხში, არის ამ საკითხის სპეციალისტი და ასე რომ თქვა. მე ვაინტერესებს სახელმწიფო პროგრამის თუ არა დაფინანსება აუტის ბავშვებზე. არა, რეაბილიტაციაზე არ არის, ადრე იერენ ხოლმე გამგეობები და ნახსენებს თქვა ფინანსებიდან რაღაცა ვაუჩერს და ეს ვაუჩერი მიიღოთ საათზე სადაც შეგვიძლია საჭიროებს ხოლმე რეაბილიტაციაა და როგორც პროგრამა არ არსებობს რაღაც მომხდარა სწორა და ბევრს არ შეიძლება არა რომ ჩათვალეთ რომ საკუთარი ჯიბიდან მიხდი ამ რეაბილიტაციის საჭიროებს.
ანუ ჩვენ გუბაშით მოიცავს ადამიანებს, ეს ჩვენმა პრობლემები ადამიანებს კი არ მოიცავს, მაგრამ ყველაფერი არ მოიწია ადამიანებს. ეს მეახლოებს ეს პროცესი მე ჩატოვარი შეიძლება საჭირო. შესაბამისად, თქვით აი მეთოდები კურნალობის ისა ეს ალტერნატიულ მეთოდებზე არის ლაპარაკი და ამაზე არის უამრავი სტატია აბსოლუტურად და თქვით ჟურნალისტებსაც ეუბნებიან რომ ალტერნატიულ კურნალობებზე აფერბატონ მიმართეთ რაღაც ასოციაციებს, რომლებიც კიდე რაღაც ფილტრს გამიკეთებენ და ვიტყვიან რომ მეტნაკლებად რა არის უფრო მეტად არამავნე ადამიანისთვის რა არის კეცებულებაზე დაფუძნებული, რა კვლევაზე დაფუძნებული და რამდენად სანდო ეს არის მთელი, აი ესე იგი მთელი დისკუსია, რაც ნახე, ეს იყო სწორედ ალტერნატიულ კურნალობაზე და ვის მიმართო და როგორ მიმართო და შექმნილია დაუშვათ ქსელები ადამიანების, ექიმების, რომლებიც კურნალობენ, დაუშვათ აუტიზმი, იმიტომ იქაც როგორც ჩანს პრობლემა არის, ხო ვინ კურნალობს, ხო რა ხან ახალია დაავადებაო შედარებით, ანუ სხვადასხვა ადამიანები რჩებებენ რომ კურნალობ და აი ეს არის დისკუსი. მე მგონი ჩვენ ჯერ ახამდე არ მივედით. მე მივედით. მაგრამ ასე იგი თუ რამე გაჩნდება, სწორედ ამ მიმართულებით უნდა წავიდეს, ხო, რომ ადამიანისთვის ისეთი ინფორმაცია იყოს ხელმისაწვდომი, რომელიც არ გებს მას და ესე იგი არ დაახარჯინებს უფრო უფრო მეტ ფულს რაღაცა ისეთ კურნალობებში, რომელიც რეალურად არ გამოადგენს. ამოკვე მთელი აბავი ამაზე. ანუ ესე რომ ეს ოჯახები ხო, რომელსაც აქვს პრობლემა, რომელიც ბოლში იგარი და არ ექვემდებარება სამყაროს აქტივები, როგორც მეცნიერი საშუალება და ხერხი მოიწვია იმის, რომელიც შედგება რომ აი და შენ პოსტაში. და მოწყალებიანია რა თვალსაზრისით, ამიტომ მედია ვარ მიაწოდოს რაღაცა ინფორმაცია, რომელიც შეიძლება მაღაზიული გახდეს მათი. და იქაც როცა ფატუფინებში რაღაცა ქარექტერისტიკა აძლევენ, რო აი ეს საიტულობი და მოგდავნდოთ ეს რამდენ დიაგნოზ ფსიქიატრები. და აი მე მიყვერია, იმიტომ რომ აქ შიზოფრენია ხო, ეს არის სამოცდის მავნებო. ყველაზე მიტოლოგიის შექმნის კითხვა რო კომენტარი სამკურთან დაკავშირებით 2013 წელს პოტიშინი წელს გადაწყვიტა რომ პროგრამის ასეთი პიესები საქართველოს რესურსები ჯანმრთელობის და ადამიანის უფლებათა საკითხებზე რომელიც არის როგორც პროფესიონალური ასევე ნებისმიერ დაინტერესებულ მხარეს ძალიან კარგად არის ფანტასტიკური ზოგიერთი პოინტი რომელიც ჟურნალისტებს გამოაჩვია ეს არ არის კონკრეტულად მათთვის დაბეჭდი მაგრამ აქ არის ინტეგრირებული მათთვის ესე ვთქვა ტერმინებიდან დაწყებული მიკრომებით დამთავრებული და ეს არის როგორც ჟურნალისტების კონი ადამიანებისთვის აიდენტიფიცირებულებისთვის უფლებების საკითხებს და მათთვის ყველა საკითხს მოიცავს აუტიზმის არის თუ აქვს თები ამ გამოცემაში იქ რომ მარიაო შახსან წინაშის კლუბის ჩანაცვლის თანამახსოვს სხვა შეხედულებით მიიტანეს გეგმა. 2 აპრილს გადაიცა მას ეს კითხვა. რამაც ამ რაში მარიაო შახსან აი რამე ფიდბექი არ გამოყალიბდა. ამ რაში ეს იყო გამოყალიბება და არ ეხონდა. ან იყო მარიაოში ამაზე მუშაობა საბალანსებული ციფრული ჩათვლით. კლიმენეთი არ გეგმას როგორ და რამაერად და არჩევნების მერე უნდა დაწყებულიყო ამის აღნიშვნა. ანუ იანვრის თვე იყო აღებული
პროგრამის დასაწყისს. ამ ხელისუფლებასთან ალბათ ამ ხელისუფლებასთან იყო შეხვედრა მარია ჯაშთან, არის ბიეკოსთან, არა, მარამდე რომ დაიკომუნიკეს შეხვედრა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. მე მარია ჯაშთან შეხვედრა, რომელიც არაფერ დამთავრდა, მე კაპრა შეხვედრა პროგრამის შეხვედრა ეს ყველა ჩემი წინა პერიოდში. მე კაპრა არავითარ დაპირება ეხლა არ არის. არც უარყოფითი და აზადებითი პასუხი არ არის. ეს ყოველთვის პასუხი, რომ არც იზეუნდება და არც არის. გალაში თავცოლობა შეხია. ვერა ფიქრობენ ეგეთი არის, ანუ ვერა ფიქრობენ რომ პრობლემა რომელიც 166-დან 1 არის მზადი და დროში მიიღებენ იმ ეპიდემიოლოგიას, რომელსაც უწყლაში ვერ აღვიქვს. Кое информация за дальнейшую аутизмия сообщи с этой сайты, сакнота информацию от вас, если сакнота профайлисуя на комиссию отари, который вот симптоматика, особенно там такие истории, а есть все это надо вот это вот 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 მოსახურებაზე ადრეულ ინტერვენციაზე შუალედ და მოსილთა სხვათა შორის არ არის მარტო ბავშვების პრობლემა, მოდილებსაც ხოლმე ადამიანები სოციალურიეს, მაგრამ მოდილების საკითხი ასევე ჭირდება შესაბამისი სერვისები და შესაბამისი ცელი. აუტიზმი თავისთავად არ გამოიყოფა იმ პრობლემებისაგან, რომელიც საერთო ფსიქიატრიას გადაჰყურებს. აი, იქო თქვა და ცალკე აუტიზმზე როცა ესეთი გაიგაინი და გაიგაინი სხვათა შორის ოღონდ სამი წელი გაიგაინი მასე. სამინისტროს საუბრი არის დაიბარი აუტიზმი კი უნდათ მაგრამ არ არის საკითხი თქვენი მოხდაში. დაცხება აუტიზმ ცალკე პრობლემად გამოყოფა რა თქმა უნდა ეს არის პირსი და მნიშვნელოვანი თავისი კვალიტეტი ცილით საერთო ფსიქიატრიულ აღშობებში მაგრამ არ არის განსხვავებული სხვა ასე მე სტიგმატიზირებული ფსიქიატრიული აღშობებში ზოგადია და ამ შეგრენიც უბრალოდ ეს ადრეული ასაკის არის და ამეთ ამ სერვისების პრობლემა ალტერნატიული ჰოსპიტალ გარეშე სერვისების არაინსტიტუციონალური სერვისების პრობლემა საქართველოში დგას კიდე სხვა პრობლემა ეს პრობლემა და არ არის აუტიზმი გამონაკლის ისევე არ მეკეთებია დიდი კომპლექსი და ეს არის ის პრობლემა რომელიც აი შველა სიტყვის როგორც ის აი რაღაცა უსაშველოცის ხო სამ შველას და ისეთი პრობლემა ახლა უყურებდი ამას აი და როგორ გაგზავნებს პრობლემას საშნელებო მე ნაკლებად ეს რუსული პრინციპის იქაც საბჭოთა ის არის ხო მეკუდრეობა არ უნდა რაღაც აბსოლუტურობა მოყვა ამაზე და პრინციპი ის მეკუდრეობა რაც იმათ ერთხელ ეკრანზე გვაჩვენეს საკმო ალბიციო დაუცხერხებელი რომ შეიძლება მუსაც ენციყო ფარბული მეტყველება და ასე შემდეგ. ფენტის ეს იყო აგიკა, რა, ეს სამსახურიდან მოდის სამსახურში თორჯა და რაღაცა გაგზერება სამკილო. აი ეს ფილმი რომელიც ეს კვალიფიციურად გაკეთებულია და ნამდვილად გულზე მოსახვედრად გაკეთებულია. ვისთვის იყო? აი იქ ვინც გადაიღეს თქვენ ამის შესახებ ფიქრება თქვას. აა ვისთვის გადაიღეს? ხო, აი სამი ვისთვის იყო და რა მიზანს ემსახურებოდა და რომელიც ნამდვილად გადაიღეს უბრალოდ ოპერატორი როდესაც უნდა გადაიღოს გამოეცი. არა, ეს გამიჯო, ეგ მოვის ბოდიში უკეთებია. ან იდეაში გაკეთდა ფილმი, გამოიხარჯა რესურსი, ყველანაირი სახით და აი ბოლო-ბოლო 2-3 სამი მეტი ყოველთვის და სხვა ქვეყანაში ჩვენები რამოდენიმე ფესტივალში მიიღო მონაწილეობა, ერთი ჯილდო აქვს მიღებული. აა როგორც ფათო დოკუმენტური ფილმი, როგორც დოკუმენტური ფილმი. მე ხო, ეს იყო მე პარადმა, ფეთი რაღაც გქორო, ეს ადამიანები ისდებია და ანუ გასაკვირია, შესაბამისად პრობლემებიც აქვს და ანუ მოზრდილებიც არიან, ხო? აც ფანტასტიკური ასე იგი ფანტასტიკურად გაჩუქა ნიუ-ტაიმსმა აუტიზმი ბავშვების, თინეიჯერი ბავშვების ასე ვთქვათ ისტორია, არ ვიცი თუ რა ნანახი. ეს არის ეს პირველი მულტიმედიური ისტორია იყო, ანუ მულტიმედია ნიშნავს, რომ ჰქონდა როგორც სადაშო ვიდეო, აუდიო, ფოტო და ნუ ტექსტი ერთად. და ეხლა რა საინტერესო რაღაცა იყო, რომ ბავშვებს შეყვარებული წვილია, და მაგალითად არიციან როგორ განსხვავებული აქვს სიყვარული და ურთიერთობა, და მაგალითად ერთმანეთს არ ყოცნიან. მაგრამ მაინც შეყვარებიან, ზოგადად იყო
და იმდენი საინტერესო ამბავია თა არვითაც აძინდა რომ მოგიყვა იმდენად მართლა კარგი ისტორია არის და სამწუხაროდ აი ჩება ჩვენს ყურადღების მიღმა რა ეს მართლა საინტერესოა განსხვავებული ცხოვრება ადამიანის რა განსხვავებული აღქმა სიტუაციის ხო მაგრამ ხო გავიცე საინტერესოა სხვა რომ არაფერი არ თქვა თარა და აი ხო გამოცხადდა რომ ხოდიდები არის და თინეიჯერები არის და მე ალბათ ვახ მოხუცებულობაც კიდე ცალკე ამბავი იქნება ხო ასეთ დარგება საქმეთო რომ ისე ვამბობთ ახალი არის დაავადება და არ ზოგადი რაც არის guideline და გაშუქების ეს არის პირველი არ ადამიანი და შემდეგ მისი ყველაფერი დანარჩენი ხო აი შეზღუდული შესაძლებლობა თუ დიაგნოზი თუ რაღაც და აი ხო ეს მე მგონი მარტო ჟურნალისტების პრობლემა კი არ არის ადამიანი არ მიცნობ და დაინახო თავის გვერდზე ეს ბავშვიც ეს ანტონი ეს ეს ამას აკუს მე მგონი თან ფილმში რომ ანტონი რა და მანუ დავინახე რა ახავარ და როგორიც ახავარ ხარ ის ფსიქოლოგი, რომელსაც არ საშუალება ინიშნავს ინდივიდუალურ თავისუფლებას და კონკრეტულ
მარკაცილიებიდან ან ესე ვთქვა რომ მასიურად კარგი შედეგი არის სკოლაში არ არის, იმიტომ რომ არ არის ადამიანი, ვინც არის დატენილებული ამაში, როგორ და ეს პედაგოგი ხო ამის არ ქონა, რესურსების არ ქონა, ხოლმე ჩემი აზრით ჭალებში ვთქვა, უკეშად ხელს უწყობს. მათ ხელს უწყობს კი არა, პირიქით ხელს უშლის, მაგრამ ვითარებას, ხო? თუნდაც ელემენტარული განათლების მიღება, თუნდაც წერა მიხვა. აი, მე მაქვს შეხება და ვიცი, უბრალოდ კი ყველა სკოლა ცდილობს მაქსიმალურად გვერდში დაუდგეს და ყავთ ფსიქოლოგები კიდეც და ცხედვით ყავთ რომელი 24 საათი არიან ამ ბავშვებს სპეციალური ცოდვით განათლებით, მაგრამ იქვე სკოლა არის, არა, ბავშვი არის. ხშირად სხვისი შვილების პრობლემები ქმნიან ხოლმე პრობლემებს. არ უნდათ, რომ აი, შეიძლება სხვა შეადგენა ისწავლოს. დაი ამდენად აზრი აქვს მათ იქო. როგორ არის? როგორ არის? აზრი აქვს და თქო მე მაგას. გამოსავალი რა არის? ჩემთვის რაღაც სპეციალური სკოლა უნდა იყოს. ეს არის მეგობარი. ეს არის მეგობარი. კარგი, ჩემი შეიძლება განსხვავებული პოზიციები და ამ მაგდა თუნდაც ხოთ. აბსოლუტურად კომენტარი მაქვს რამდენად ამ საზრიანის და დაკავშირებით, იმიტომ რომ ხალხი ცოტა-ცოტა გამომივიდა, აზრი აქვს, მე ვიმ. აბსოლუტურად განაგებს კურსი, განაგებს აკადემიური შედეგი ამდენად არის ინკლუზიურ სკოლაში გააჩნია. ეო. ну შედეგი და აზრი როგორ არა არა მას ხალხთან და ბავშვებში რომ თუ ინდივიდუალურად ახდება მუშაობა არ არის აკადემიური შედეგი ინდივიდუალურად თუ ახდება მუშაობა არც აკადემიური შედეგი არ არის და არც იგივე სოციალური გარემოს შექმნის და არაფერი შედეგი არ არის აბსოლუტურად და სამწუხაროდ განათლების სისტემა ჯერ მზად არ არის მიუხედავად იმისა რომ ბევრ შემთხვევაში ფსიქოლოგებსაც კირაობენ და ზოგან კიდე მარტო ფსიქოლოგებს კირავენ, მგონია რომ ეს ძალიან კარგია და სულიერ გამოვარდილია პედაგოგის მუშაობა და ნუ ან ფსიქოლოგმა არც პედაგოგმა არ სკოლაში რა უნდა გაკეთდეს, რა უნდა ისწავლოს ბავშვმა და სპეცპედაგოგის შემთხვევაში კიდე შესაბამისი ურთიერთობის პროფესიონალიზმის ნაკლებობა არის განსაკუთრებული საჭიროების ბავშვთან, როგორ უნდა იმუშაოდნენ. პრობლემა ძალიან ბევრია, მაგრამ ის რომ რაღაცაში უნდა და ის რომ ფასო ხალხი ვისაც უკეთესი გვინდა და ხარისხიანი გვინდა, ესეც კარგია, იმას ნიშნავს რომ ჩვენ უფრო მეტი უნდა მოვთხოვოთ და კიდევ უფრო მეტი უნდა მოვთხოვოთ სკოლასაც და იმუშავე პროფესიონალებსაც, ალბათ უმოკლეს ჩემი მოსაზრება, იმიტომ რომ ეს პრობლემა მეცხრე რო დაიმარცხოს შესაბამისად არ არის ამის ცოტა და მე უშინს კიდეც ის გარემო რაც უბრალოდ თუნდაც შეგვიძლია თუნდაც აუშვები თუნდაც და ამის ტიპური პრობლემა არის და აქედან გამომდინარე ბავშვები ბევრი იძულება კიდევ ეს და იმის მაგივრად რომ ის ადაპტირებული გახდეს ბევრი უფრო გამგებელი იქნება ამის და მაგის გამო შესაძლოა ჩვენ დროს ვიბრძოლოთ პატრიოტებისთვის ეს არის პროცესი და უბრალოდ ალბათ გავჩერდეთ და ეგ არის. და ერთი შეკითხვა თვითონ აი პროცესს ახსენეთ სტრატეგია დაიწერა და შემდგომ წინ არ წავიდა. ხოლმე კიდე არ გავხსენეთ ისიც რომ თვითონ აუტისტებისთვის არაფერი მომსახურება არ არის. ზოგადად ქვეყანაში არის მომსახურებები დღის ცენტრის მომსახურებები არსებობს იგივე დაბალი ხარისხის, ცუდი ხარისხის ინკლუზია სკოლაში ან იგივე ინტეგრირებული კლასები, მაგალითად სამი კლასი ინტეგრირებული თბილისში აქედან ორი არის აუტისტებისთვის, ანუ აუტისტური სპექტრის დარღვევის ადამიანისთვის. ანუ ზოგადად მე აბსოლუტურად მისმის იმის, რომ ეს მომსახურებები არის ძალიან ცოტა. საშიშოთ წილი მოთხოვნასთან დაკავშირებით, მაგრამ არის პრობლემა ის, რომ ცალკე აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებისთვის არ არის სპეციალური მომსახურებები, ანუ სჭირდებათ მათ გამორჩეულად სხვანაირი მომსახურება. კი, სჭირდებათ. და რას გულისხმობს? გულისხმობს იმას, რომ აი ამ ბავშვებს დასავლეთში არის ადამიანი, რომელიც ამ ქსელით თერაპიაზე არის დატრენირებული და ის უძღვება ამის ვთქვათ ეს ოფლაინ კლასში.
ან პერსონალური ასისტენტი არიან ბავშვის და ის გზა, რომელიც მან უნდა სკოლაში გაიარს, ხდება იმ ზედამხედველობის ქვეშ, ის რაღაცა კორექციის მაკეტის რაღაც. ანუ პროცესია, რაც არ ჭირდება, თქვა, სხვა დიაგნოზის მქონე ბავშვს, ანუ სპეციფიკურია ეს. ყველაზე პრობლემურია მათი ქცევა, ვთქვათ, რეტარდაციის შემთხვევაში არის პრობლემური ქცევა, სხვა ვთქვათ, არსებობის დროს ქცევიდან უცვლელი დროს ჭიქიადური არსებობის არის წესურება. აუტიზმი არის რატო გამოყოფილად სადა პრობლემა დასმული ვთქვათ დასავლეთ იმის გამო ყველაზე უფრო რთულია. თუკი აუტიზმის პრობლემა მეტაგებად არის მართული, ესე იგი ითვლება, რომ შედარებით უფრო იოლად მართვადია სხვა დანარჩენი ქცევის პრობლემები, ასევე ფსიქიკურ არსებობთან ასოცირებული. ამიტომ ეს აუტიზმის პრობლემის მქონე და აუტიზმური სპექტრის მქონე ბავშვების ქცევის კორექცია ძალიან სპეციფიკურ განათლებასაც მოითხოვს, ტრენინგს მოითხოვს და მიმართულებასაც მოითხოვს სხვა პედაგოგის სპეციალისტების პედაგოგის მიდგომის, პედაგოგიური მიდგომის. ამით არის განსაკუთრებული. თუ იმას ვთქვი, კეთისთან გადავალ, იქ და შემდეგ ისე დაგვიქმნები, ხო? დისკუსიის სტიმულირებას და არა რაღაც სტერეოტიპის დაგრევას და იმის ადგილზე ახლის გაჩენას. ეს იდეები ბოლო სეზონში, ანუ ჩემთვის პირადად პრობლემატური თემების, როგორც მოქალაქის და როგორც კეთილდებიანის სახლში რა პრობლემები ამის არის. უბრალოდ ის რაც თქვა, სამსახურის პრობლემა და ხედავდი, რომ ყველა თემას დაწყებული სოფლის ღალატიდან დამთავრებული, როგორც უნდა თქვა სიმართლე და როგორც თქვი, მოყვებოდა ძალიან დიდი დისკუსია, ჩამთვლელი, რომ მაქვს რაღაც იარაღი, რომელიც რაღაც პრობლემატურ თემებზე შემიძლია ხელი შეუწყო დისკუსიას. ერთ-ერთი ასეთი თემა იყო აუტიზმი. მე სიმართლე გითხრა, თავიდან მივახდინე, რომ ფიქრობდი, ჩემი პერსონაჟი უნდა ყოფილიყო სიმბოლო გამალული პრობლემის ოჯახში, იქნებოდა ეს დაუნის სინდრომი, აუტიზმი თუ სხვა რამ თავიდან ჩემთვის არ ჰქონდა გადამწყვეტი მნიშვნელობა, მაგრამ აუტიზმი იქნებ უნდა ჩემი მეგობარი და გამიწევდა კიდევ კონსულტაციას და უფრო მათ ჩავიდოდი ამ საკითხში და მსახიობის მოძებნაც უფრო ადვილია აუტიზმის, ანუ აუტიზმს უფრო ადვილად ითამაშეს, ვიდრე დაუნის სინდრომი, თუნდა ითამაშა თვითონ დაუნს, ისე არ არის დამოჯერებელი. ანუ გავიარე კონსულტაცია და ძალიან ფრთხილად და ისე უდგები რა ამ საკითხს, ვცდილობ რომ არ იყოს ეს მიუხედავად რომ ხატული ფილმები ზუსტად როგორც ნინო მთხოვს, ისევე ვაკეთებ ყოველთვის, იმიტომ რომ არ შეიძლება ესე მეც გაიდლაინებს მიყვა, იმიტომ რომ ეს არის სერიალი და არ არის ენჯი, რომელიც ისე ზუსტად მიყვა და რამ პატარესი მაქვს ხოლმე გადაფორმებული. ჩვენ რომ მინდა ორი რაღაც, ერთი ის რომ ჩემ სერიალში არ არის დადებითი და უარყოფითი პერსონაჟები, ანუ ის ქალი ის კი არა, რომ ბოროტი და ჩაკეტილება ძმა. ამ ჩაკეტვას აქვს თავის მიზეზი, ეს არის საზოგადოების დამოკიდებული და ჩემ ვერ ვფიქრობ პირველ რიგში ყოველთვის დამნაშავე არის გარემო, რომელიც იგივე ამ აუტიზმის მშობელს ან დაას ან ოჯახის წევრს აიძულებს, რომ ეს პრობლემა დამალოს და მიჩნოს. ანუ ორი კუთხით მინდა რომ აჩვენო, ანუ ის როკეტავი ძალიან ცუდია და ის ერთი სტერეოტიპი ახსენებდნენ ამ განსაკუთრებულ ნიჭისგან, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ეს ფილმია, რა თქმა უნდა, ამასაც აღმოაჩნდება შემდეგ და შემდეგ, რაც ნიჭის გამოც მის მიმართ მინდა დაგვიშვეს არა ის ცნობა, მხოლოდ ემპათიის. თუმცა ჩვენ ჯერ იმ სტადიაზე ვარ, თუმცა გვჭირდება უბრალოდ ემპათია იმათი, ვინც არის ცოტა, ვინც არის ადვილად მოწყვლადი, ვისაც აღულად ერევა უმრავლესობა და ამიტომ როცა თქვენ რომ რა უმრავლესობას არ აქვს ის პრობლემები, უმრავლესობა თავისთავად თვითონ ძალიან კარგად იცავს. ჩემთვის საინტერესოა მცირე ჯგუფები, იქნება ეს ნებისმიერი პრობლემის ხოლმე ცოტა ხარ უკვე პრობლემა ამაში. ამიტომ პირველ ეტაპზე ხა მე ინგლისში რაც ხდება ისევე გავაკეთებ ამას. გერმანიაში შეიძლება კლუბში არ შეუშვა ნეტლიანი ადამიანი. იმიტომ რომ ის შიროზის არაფერს არ ნიშნავს, არაკმაყოფილებს ფეის კონტროლს და იმის გამო რომ არაკმაყოფილებს არ შეუშვა. ხო ჩვენთან მაგას ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ჯერ ჩვენ გასავლელი გვაქვს ემპათიის სტადია.
და მინდა გამოიწვიოს არა მარტო ემპათია და მეორე სიმპათიაც, ანუ მის მიმართ გაჩნდეს დამოკიდებულება, რომ ისინი ჩვენი საზოგადოების წევრები არიან. რა თქმა უნდა, შეიძლება ცოტა შეზღუდული უნარებით და უფლებებით, მაგრამ ჩვენც ვართ რაღაცაში შეზღუდულები, რაღაცას ჩვენც ვართ, ყველა რაღაცას ვერ აკეთებს, ხო, ისე როგორც არჩი. უბრალოდ მინდა, რომ ამ პრობლემაზეც გაჩნდეს დისკუსია და პირველივე შედეგები ჩვენ მქონდა კარგი, ნინო ძალიან ისე შიშით ადამიანებს ხოლმე თვალყურს რამე არ შემეშალოს და ისე არ გავაკეთო, რომ დანარჩენი გმირები გაამართლონ და ჰქონდა შედეგი, რომ პირდაპირ ესე იგი ხელი არახლოთ ირაკლის და ძმახაც როგორც იმაზე იყო აი რა ვიცი, რა ლამის თელიერი ტიპიროდა. ან მაგრობის რეაქცია. მაგრობის რეაქცია არის ისეთი, როგორც მე და ნინოს და მთელ შემოქმედები ჯგუფს. ან ჩვენ ყავს ახლები, რომელიც მუშაობს აუტისტებთან, იმიტომ რომ ძალიან რთულია მართლაც აი ფილმშიც თქვა ემპათია იმის მიმართ, რაც არასოდეს არ გამოგიცდია, არ გინახავს. ჩვენ სახლობს უკა გაგუნის აღშეხება ამ ადამიანებთან, ძალიან კარგად გრძნობს მათ, იცის და მოგეთ თქვენი შემოქმედი ჯგუფი ჩართული ასე თქვა და კიდე გვაქვს თანამშრომლო ნინოს ძმასთან, რომელიც ესევე ლანისგან კიდურობს და ასე თქვა სურათებს, უფრო ჭირდება ფოტო მასალა და ასე შემდეგ. ეს არის ერთადერთი შემთხვევა, როცა სცენარის შესწორების უფლებას ვიცნობ, იმიტომ რომ არ ვიცი. სცენარს გადამიკეთებ ხოლმე პროდიუსერებმა. ნინოს ნუ აქვს უფლება, იმიტომ რომ არ მინდა რომ რამე შემეშალოს. ჩემთვის ეს სერიალი გამომდინარე იქიდან, რომ ასეთი რეზონანსულია, უპასუხისმგებლოდ მოქცევა და კიდე რაღაც ამ სტერეოტიპულ საზოგადოების სტერეოტიპების დამატება ნამდვილად არ მინდა და არ არის ჩვენთან. და ეს ემპათია გაჩნდა შემოქმედებით ჯგუფშიც და ეს კარგად ჩანს, რომ ანუ საზოგადოებაშიც აუცილებლად გაჩნდება. თითქმის არც ერთ კომენტარებს არ აქვს. თითქმის არ ხდება, ანუ რამდენიმე დღის წინ მე წავიკითხე, ვისაც არ შეუკვი, ანუ ერთში ვინც სახლში დაეტიოს, რომ ესეთი ხალხიც არსებობს, ხა ეს არ უკვე აღარაფერი რო არ შეიძლება ის როგორი უბრალოდ არცნობს, რომ ვინმეს პრობლემა უკვე ნახოს. ფაური ჯიპით დროზე გაიარო, სადაც მიდის. დანარჩენ ადამიანებსაც უბრალოდ ინფორმაცია, ზოგჯერ არის ინფორმაციის ნაკლებობის გამო გაქვს ეს რაღაც სტერეოტიპები, და სტერეოტიპები ყოველთვის თავსდება ცარიელ ადგილზე და როცა შეივსება ეს ინფორმაციით და სტიმულირება მოხდება თან, აი ეს ფილმი მაგალითად მაინც არის არტი, ანუ ამას საშუალო მზაობის ადამიანის, საშუალო ინტელექტუალური მზაობის ადამიანი შეიძლება ეს საათი და 58 წუთი ვერ დაჭდეს და ვერ უყუროს, ანუ როგორც თქვენ ძალიან სპეციფიკურ მაყურებელზე გაწვი და საფესტივალო კინო. ჩვენი სერიალი არის mass production, მე ის რომ mass production რატომაც საქართველოს თვლიან აუცილებლად რაღაც დაბალი დონის უნდა იყოს ასევე სტერეოტიპებით გაჯერებული, მე თვითონ კი mass production არის ყველაზე კარგი საშუალება სწორი მესიჯების მისაწოდებლად და ყველამ უნდა იცოდეს, რომ ჩვენ აქ ვინც ვართ, ისედაც ვიცით, რომ არავინ არ უნდა დავჩაროთ. ამიტომ ავიცი, საუბრის შუაში მინდა და იმის თქმა, რასაც ახლა ვიტყვი, რომ მე ხო ყველა ვიცით, რომ ანტონები ძალიან ბევრი არიან საქართველოში და ძალიან დიდ უმრავლესობას ზუსტად ის პრობლემა უდგას, რაც ანტონს, რომ მარტო გრძნობს თავს და მოწყვარული ადამიანები არ არიან გარშემოყარებული, თუმცა ესაა ძალიან დიდი თვითმება, რომ ღერძე ყავდეს მოწყვარული ადამიანები და ფუნქციები, რაც საზოგადოებაში უძლია გამოკეთებს, ხო? ანუ ფიზიკურად მარტო არ გათვლით ეს ადამიანები და ესეთი რაღაცები არ ვთქვა, რომ აი ტრიანია და სახლში დაეტიოს და ასე შემდეგ. და ახლა რა თქმა უნდა, ხალხთან რაღაც ვიცი, რომ ჟურნალისტები უბრალოდ არიან, ვიდრე ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროში მომუშავეები. აი ძალიან კარგი ეთქმა, შეთის მინდა პირადად დიდი მადლობა გადაუხადოთ და ძალიან მიხარია და ამიცანი და პირადად შევხვდი. აი წლებია მაგას ვამბობ, რომ რა იქნება, რომ ჩემი ცოლის დაქალებში შემოვიდეს ერთი ესეთი პერსონაჟი. აუტისტის მქონე ადამიანი და ფსიქიკური ჯანმრთელობის რაღაცა სხვა დიაგნოზის მქონე.
Ким,
მაგათ ეხა ციხეში იყო პროგრამა ყველა პატიმარ ბავშვს ასწავლე მინანქრას და ეხა 14000 მინანქრის კეთებების სახალხო აი ძალიან ზედაპირულად ხდება ესე მოდი ისწავლე მინანქრა და მოდი ისწავლე რაღაც და მე ყველას აი ამინოშ ეს არის ზედაპირულობა შეიძლება ვიყავით აი მე მგონი რომ მაინც მუშაოვანია რომ თქვა ნატალია კიაფინა რო უყურებდი ამ ფულს მომეჩვენა რომ აი ორი ძალიან კაფიოდ გამოხატული პრობლემა იყო რაც მე მომისმენია რაც ამ პრობლემასთან შეხებაში მაქვს ადამიანებს და ვისაც ეს აწუხებთო ერთი რომ დავშვათ სადი ცხოვრი ხო ნუ დედა ყება და არ იცის ესე იგი რა შეიძლება შუას ანუ თუ მოუსმენთ ადამიანებს, რომლებსაც პირადად ეხება ეს პრობლემა, ხო, აი რა ვიცი, რამდენიმისთვისაც მოუსმენთ, ძალიან ბევრს აწუხებს ეს არ არის, ყოველდღე ფიქრობენ, რომ აი ხოლმე აღარ ვიყო, რა მეშველება, სად იქნება ჩემი შვილი, სად იცხოვრებს, ანუ ფიზიკო და მართლაც ესე იგი ანტონი, აი მთელი მაგისი ეს თავგადასავალი მე ზუსტად ხდებოდი რამდენიმე უნდა იყოს ხო ანუ ეს დედა რეალურად მართლა ყება და მე აი სულია შემთხვევით გამიშდეს ვიღაცა კეთილი შობილი ადამიანი და ამიტომ გადაარჩინა მართლაც ხო უბრალოდ გადაარჩინა რა ანუ აღმოაჩინა მამას რა პრაქტიკულად გვერდზე შეახედა და მამა თქვა რომ უი კი და გამიშვი პარტია როცა კამერამ ეთამაშა გადაწყვეტი როლი კამერას მაინც გავიპრანჩოთ ის არის აი ესე ძალიან ესა გლობალური აღმოჩენა კი საბჭოთა და ეს არის მაგრამ მე მგონი რომ ყველასთვის გასაგებია და გასაკუთრებით ჩვენთვის და ფიქრობდი კიდე მაიკოზე რომ აი როცა აჩვენებდნენ ამ თავში საფარს რამდენად განსხვავებული თავში საფარი ნახე მე ნახე გურჯაანში ხო ანუ სადაც იქ არეუბნები ამ რომ ეხლა მოიცადე ეს აიღე და შეჭამე და გადაიღე და ეხლა სწორად დაჭერდი და გასტორი ანუ შესაძლებელია რასაკვირველი აფორმების მონახვა რა და მოკეთეს მინდა და დავფიქსირებინა რომ ყველაზე დიდი პრობლემაა თავში საფარი და საცხოვრისი და მარტო ხელად დედები ვინც არიან ვინც თავეთი მხრებით მართლა უვლიან და ერთადერთი არიან რომელიც ვერჩი უდგან ამ ადამიანს ხო გაიშველება აი აი ფაშისტებს ეგზისტენციალური კითხვები აწუხებთ რა და ეს ალბათ თქვენც შეგიძლიათ იცით რა მე საერთოდ ზოგადად წინააღმდეგი ვარ ერთი ტიპის ადამიანების სადაც ხალხი აი მაგრამ კატეგორიულად დაუშვებად მიმაჩნია პირადად ჩემი ეს შეიძლება ხო ვწდები მაგრამ აი ესო ბარათის იყო ხალხის სკოლა ან ეს მათი ჩვეულებრივ სკოლაში სიარული არის სასარგებლო როგორც მათთვის ისე დანარჩენი ბავშვებისთვის იმდენ შობლები ასგან რასაც მე მომისმენე და გავიცანე პრობლემაზე მუშაობის დროს ისეთი ხელსული დამოკიდებულება იმათი გაზრი შვილებიც არის მომავალში საზოგადოებრივი პრობლემა და ამიტომ ძალიან კარგი იქნება რომ სკოლაშივე ხედავდე როგორ დამოკიდებულებულია თქვენს განსხვავებული ადამიანების მიმართ სახში ბავშვებს ყავდეთ ცხოველები რომ ანუ ძალიან ბევრი მრავალფეროვანი გარემო უნდა იყოს იმისთვის რომ მე ვიმის რატოიზდება ამდენი მოძალადე და ამდენი აგრესიული ადამიანი. მე ერთი მშობელი მიყვებოდა როცა ეკლესიაშიც კი სადაც წესით უნდა იყოს ყველაზე მშვიდი და ესეთი გარემო როგორ გაიყო ესე ორა და დატოვეს ეს ბავშვი მარტო იმიტომ რომ ის რაღაცა საკეთებდა შეიძლება რაღაც მეც გამოცემდა იმის გამო რომ ის გასწავლდებოდა და ძალიან გიჩის გასწავლების ატაკა ზოგადად და მიიღებაზე აღარ ლაპარაკი უფრო ტოლერანტულობის სერიოზული პრობლემაა რაცა ეხლა რაც იყო და ჩვენ ეს კემპირის მოძრაობა შეიძლება ნაწილი ამ დაგზელება რეალურად ეს სკოლის და ძალიან კარგად მუშაობს ეს მოძრაობა ის უბრალოდ ეს უბრალოდ შეგვიძლია დაცოქვეყოში რა მაგრამ ვაგისი ნუ ძალიან სული ხარი არის უბრალოდ ეს იზოლაციური მომენტი ის რა ცალკე და მაგუთი ხო თვითონ იქ მარიამის კეთილი გარემო და გარეთ მე ჭირს ადაპტაცია შეიძლება იმათ ვასწავლოთ. ერთი მაგას, მაგას. მასო პერიოდი, რომ თავდაპირველად შევხედებით, ანუ ცოტა არასწორად გაიგეთ ტიპოს ნათქვამი და მგონი ტიპო რასაც საუბრობდა და ნუ ჩვენასაც თავასო შეზღუდულ შესაძლებლობის კონდიტირებს ეს არ არის უბრალოდ სეგრეგაცია, ზუსტად საზოგადოებაში მათი გამოყვანა და ერთ ჩვეულებრივ სახლში, ჩვეულებრივ მეზობლად, ჩვეულებრივ საზოგადოებაში მათი ცხოვრება და სულიერ ჩართვა საზოგადოებაში, საზოგადოებრივ ცხოვრებაში.
ეს ჩვენი ფილოსოფია და ეს ჩვენი პრინციპია ზუსტად, რომ არანაირი სეგრეგაცია, არანაირი იზოლაცია, ეს მხოლოდ მაგნია არამარტო მათთვის და ის არის სარისკოა, არამედ თვითონ ზოგადად საზოგადოებისთვისაც კიდე უფრო უღრმავებს იმ სტერეოტიპებს. ანუ ჩვენ ზუსტად ჩვენი საცხოვრებლით ვცდილობთ სწორედ ეს სტერეოტიპები დავაწყოთ. ეს ამ დიაგნოზის მქონე ადამიანები არ არიან, არამედ დიაგნოზებს ეს უკითხო წარმოდგენა არ აქვს, დასამედიცინო დიაგნოზი აქვს იმ ადამიანებს. ისინი ჩვეულებრივ 3-4 ადამიანები ცხოვრობენ ერთ სახლში და აქვთ ფუნქციები, როგორც ფუნქციები, როგორც ჩვენ გვაქვს ვიღაცას. საცხოვრებლი მაგარი. ეს არის სხვა. აქ თავდაპირველად შევხედე, აი როდესაც საუბრობდით, თქვენ ვაქცინებს კიდე წარმოცეს რამოდენია. ახლა თავიდან ჩავთვალე, რომ ეს იყო ალტერნატივა ინსტიტუციისა და პირველ რიგში შევხედე დამოკიდებულებას, როგორ უნდა უგზარებინი ქეთ, როგორ უნდა გადავწყვეტა. ანუ აბსოლუტურად ავტონომია თავისუფლებას პიროვნებისა სიმართლეთა ცოტა შეძრწყობისავით და ძალიან ანუ თავდაპირველი მოვიდი ეს იყო რაღაც ამისი და აპლიკაცია აპლიკაცია და ეს იყო ძალიან შეხოლოდზე და საინტერესო იყო და გამიჩნდა რომ ეს დავიცა წარმოეწოდა იმ კარიმში ყოფნა და ეს დავიცა წავიდა საერთოდ თავში შევა ეს ესეთი შტაბჭირება დამიჩა. ანუ ეს მინდოდა მეთქვა რომ ეს არ არის არ მგონია ეს სწორი იყო შეიძლება საბჭოთა დროინდელ ფერი ანუ ის კლინიკას ჯობდეს ეს, მაგრამ ეს არ არის ის რაც უნდა იყოს იდეაში. არა, ეს მე მგონი თვითონ იდეოლოგია არის გლობალური გამერ არავითი კონფერენციას არ აქვს. და გარდა ამისა აპიქს არომატებენ 2015 წელს. რატო? იმიტომ რომ საყოველთაო დაზღვევის პროგრამამ შეჭამა მთელი ფული. ეს საყოველთაო დაზღვევა გაგრძელდება, ეს არის უძილო ჭა, რომ ეს პროგრამა საზოგადოებას ძალიან მოსწონს, მაგრამ იცით ალბათ, დაჯერებული არ არის, ან მიზნობრიობა არ აქვს, ემსახურება როგორ ძალიან ღარიბ საშუალო ფენას, ასევე დიდას. დიდასაც უხდის. დიდას არ უხდის. სამგებლობს ხა დიდას, რა. უფასოდ გაუკეთებენ, რატო არის საერთოდ? ამიტომ სამთელი, ამიტომ მე ჟურნალისტები და ველოდები ეს ანალიზი გჭირდება ხალხო დადოთ რატომ არა რატომ არ იქნება რეაბილიტაციის ცენტრი არ იქნება აუტიზმისთვის იმიტომ ფული არ აქვს და ეს წარმოებიანია რატომ ის გადაფადა წარმოებიანი არის ფსიქიატრია და სხვა იცით რა ეთიკალური პროგრამა არის ეთიკალური პროგრამა რომელიც უნდა დაფინანსდეს ამ ვერტიკალური პროგრამის უნდა მოემატოს აუტიზმისთვის რეაბილიტაციის ცენტრი ეს ცენტრები ხო არის? სპეციალიზაციის მიხედვით უნდა დაიყოს. სათი აუტიზმისთვის უნდა იყოს, სათი დაუნის სინდრომისთვის უნდა იყოს სპეციფიკებია. მაგრამ ვერ აკეთებენ ამას, იმიტომ ფული არ აქვს. საზოგადოება არ იტყოს. ჩვენი საზოგადოება შეაქროვნება, საზოგადოება არ არის ჟურნალისტებმა იქნება ჩხავდა ანალიზები დადოთ, რატომ ახდება ეს? რატომ ახდება საზოგადოებრივი დაკვეთას და არის კი და აი საზოგადოებრივი დაკვეთას გზაჩდება ხო? ჟურნალისტებმა არ იახლა. და თუ არ იახლა, და იახლებს და პრობლემა არ გაჩნდეს. ჟურნალისტები საშუალებენ იმას, რომ საზოგადოებრივი დაკვეთა ჩვენს რა არის? მარტო, რომ ამას ვიცით, რომ ეს მეტყვი ის ისეთ პრობლემებს ადამიანებს, რომელიც თანახმა არია, თავიანთი პრობლემა გაშუშდეს. მაგრამ ჟურნალისტებისთვის ეს თემა არ არის უგებია. ორივე განეთქვა ძალიან ესე გამოკვეთა და ორივეს ქონდა ფსიქიკური პრობლემები.
და ხო ანუ რა მესეჯი წარმოიდა ხო და გამოუშვეს ახალ გამოწერება ანუ რა ადამიანმა მაგასი მოკლა ხო ანუ ესე იგი პაციენტი უნდა გავ ზუსტად მერე ეს იყო რომ ახალ გამოწერები რო უნდა ყავდეს პაციენტი ჩაკეტილი და ეს პაციენტი ვისაც ფსიქიკური აშლილობა არის საშიში მე მოიწესდება ქართლის მარა სომეხმან ქავარქებულა ტრანსგენდერმა მსხვერპლმა თქვა აიც აკადემიის არანაირი ანალიზი რო თქვა აი რატომ რომ გამოუშვეს მე რა უნდა ყოფილიყო აი როგორ შეიძლება და მისთანგან აცილება კი გააშუქა ეს ფაქტი მოხდა ხო კი თქვი ჯერ ერთი მხალბატონს აცხოდა ჯერ დიაგნოზი თქვი რა ტრანსგენდერი როგორ ეს ბავშვი დაახლა კიდე არანაირი ცნობა გამოვა ხო ექსპერტიზის და აი თქვა მამაკაც ხოდა დიაგნოზი ახლაც გამოწერა რატომ გამოიწერა თუ ადრე გამოიწერა რატომ გამოიწერა თუ დროზე გამოიწერა რა უნდა მოყოლოდა ამას და რას ველოდებოდა დასამდებად მაშინ ექნებოდა ადრე ესეთ გაშუქება და მას არც ჟურნალისტებისთვის მაგრამ არა ესე იგი აქ და სტამბარი ორმა ტელევიზია მე გაშუქა თუ გადაცემებში ისევ რაღაცა აი არ გადაცემ ტელევიზია საინტერესო და რა მერე სიკურა დაავადებული არის საშიში უნდა ჩაკეტო. ეს იყო შანსია რომ კარგი იქნება მოგვიანებით ამას გააკეთო კონსულტაცია რომ გაიარა რომ სპეციალისტებთან იმიტომ ზოგჯერ იმენა და არასწორად კეთდება. მე მაგრამ ყველა სიტყვას ვათანხმებ რომ არ იყოს რაღაც უხეში შეცდომა რაც გამოიწვის კიდე რა ძალიან ადვილად იჩენენ ადამიანებს. ხო ყველა რატომნა იგონოს რომ თქო შიზოფრენიის დიაგნოზი ვიმაცა თუ არა გაიქცე და შეიძლება გამოგეკიდოს რაღაც რაკეტისო ასათიანო ისე იძახდნენ და აი ეს ხალხი არის ერთ გარეთ გამოსული. მართლა ასე ამბობენ და აი საშინელებს. ზოგადად მთელი ერი უკვე დააბადა რაღაც შიშებით, რაღაც ეფემერული შიშებით. ეს არის მედიის დაწყებულა პოტენციალური ქვეყნიდან მოვიდა ყველაზე. ფსიქიატრი ხო დაგვავადე სამუშაო. სამუშაო არ არის ამბობენ საერთოდ. თუნიანი კაცობრიობის ერთი კითხვა გვაქვს, ერთ რაღაცას ვიტყვი. შეიძლება თქვენ აღნიშნეთ, ეს არის მანკიერი წრე, მედიას და გაშუქება სხვადასხვა საკითხების რაც შეიძლება. მაგრამ ალბათ ეს მანკიერი წრე უნდა დაიყოს, იმიტომ რომ მანამდე სანამ ჩემი ძური დაფარებში რაღაცე არ შემოვიდოდა პერსონაჟად არავის არ გაუგეთებია ხო? რაღაცე სამომავლო ძალების სერიოზი. იმუშა. ჩვენ ექსპერიმენტს ვატარებთ, თქო, შეიძლება თუ არა, არ და სულ გვაქვს ასეთი პრინციპი დაიწყეთ თორე თავი ისე სუბუქად შევაპარეთ ასე თქო, ეს რომ მოიჩვიო მაყურებელი, რომ პირდაპირე ეგრევეა, პირველივე კაცში თუ აუტისტი ყავს, აუცილებლად გადაწყავს, მაგრამ თუმცა მე უყვარხა, შეგან უფრო მეტ რაღაცას ისეთ. და ჩვენ გვაქვს რომ არ წავიდეთ კომპრომისზე ხალხთან. უბრალოდ გავაკეთეთ რა ისე და მეერე მოიწონებ რა. ანუ ეს ის რო აი თქვენ ამის დანახვით ხარიათ კარგი ამას გაჩვენეთ და შეცდომა, იმიტომ რომ ის ვისაც უნდა რაღაც შეცვალოს ამ ასეთი რაღაცებით არ ხელმძღვანელოს, იმიტომ რომ არასწორია. ყველგან მას პროდუქციაც კეთდება, იქაც არის ცუდი და კარგი. ხარისხო და ხარისხენ არის. აპრიორი უხარისხოს არ ნიშნავს და იმის თქმა რომ ეს მაინც არის სერიალი და მე არ მაყვალდებულება და პასუხისმგებლობა რომ ეს გავაკეთო. კარგად ჩვენ ამის კატეგორიას ვეცნიამდებით, არ გვაქვს ახლა ცეკვების და სიმღერების რეიტინგი, მაგრამ ყოველი მეოთხე ადამიანი უყურებს და ეს ცოტა არ არის მეგონი ამ ფაქტორისთვის რეზონანსის თვალსაჩინო. ერთი პატარა კომენტარი რომ და შეკითხვა. პირველ რიგში იმას მეტყვით, რომ ასე თქვენ შეეულოთ ეს არის საზოგადოებაში, საზოგადოების ინციდენტის კონტროლსაც და სოციალური სამართლის. ანუ ადამიანის ეგრევებისთვის თქვენ სცენაში. ანუ როგორ თქვენ აღნიშნეთ, ამ სერიალში ჩანს იაკის მიმართ ინდივიდუალური დამოკიდებულება. ის რომ თუნდაც აღმოჩნდეს და იყოს სხვა ფოტოგრაფია, არის სამი დაკავება. მაგრამ მაქვს ეს ტიპი ხო? მომავალში და უბრალოდ რა იქნება იმ კუთხით, რომ საზოგადოებას ესეთ კითხვა მაქვს. ხომ არ ჯობია რომ მასწავლოთ, მასთან მიმართ მიდგომები, ანუ მინდა ხაზი გამოსვა, რომ ხშირად აქ გაშერდა ბევრჯერ, რომ შეცვლული საზოგადოების კონტექსტი, როგორც გასაკუთრებული საჭიროების კონტექსტი ადამიანების მიმართ პოზიციებმა ხშირად მოულოდნელობა. მაგალითად, თქვით, რომ ხოლმე მოულოდნელობა ჩემი აზრით არ არის. საკმარისი და კარგი. იმიტომ რომ თუ ადამიანი სული მას არაფერს უკეთებს, ამას არაფერს უკეთებს აკეთება. თვითონ არ. და თუ ამ მომხმარებ ფიქრობთ მაგალითად მისი ირაკლის ჩართულობით,
ამ სცენარი განავითაროთ იმ მიმართულებით, რომ საზოგადოებას დაანახოთ, როგორ შეიძლება რომ მივიდეთ ასეთ ადამიანებს, როგორ ჩავთოთ სიტყვიერად, ანუ როგორ გაზრდილებს კი და ეს სამომავლო რაღაც გამოთავებს. დასაწყისისთვის რაღაც თქვენი ფლაგები მართლა არის ძალიან მაგარი რამე და თქვენ პოზიტიური გონებით ამის შემდეგ წლების შემდეგ ნამდვილად იცნებთ და დიდი მადლობა რომ მას დაგეხმარეთ. კი, ყველა ვიცით. მე რაღაც ესეთი ჩვენი სერიალი გააკეთეთ ორიენტირებულია იმაზე, როგორ არ უნდა მოიქცე, იმიტომ როგორ უნდა მოიქცე საერთო პროპაგანდა, რომლის პასუხისმგებლობის აღებაც მის სიმართლე გითხრა, ცოტა მეშინია, რომ აი რაღაც ძალიან, აი ხე ამას ისე უნდა მოვექცეთ, იმას ესე ქმარს ესე მოვარო, ცოლს ესე. ამის ჩვენება ჯობია, მირჩევნია რაშიც უფრო კარგად გვეყვის, მაგრამ როგორ არ უნდა მოიქცეთ. ანუ რეცეპტი არ მაქვს, მაგრამ ის რომ გაღიზიანებას იწვევსო ყველა ეცევა, ყველა იგინება, ყველა აკეთებს იმას, რასაც მართლა ვაკეთებ. აუტისტის ექცელიან მე გავიყვა რამდენიმე სერიაში გარეთ და ნახავს როგორ ეცევა საზოგადოება და მე დარწმუნებული ვარ, რომ იწვევენ როგორ ეცევიან. და თვითონ მე ამას აღარ გააკეთებ, მე ჯობია ეკრანზე ნახო ისაც გავაგიზიანებს და მე ესე არ გააკეთო. ვიდრე ნახო, აი კარგი მაგალითი ჩვენთან იმდენად პროპაგანდისტული გამოდის, მე იმდენად ზოგადად კინოსთვის, ჩემთვის მარტო ეს პრობლემა არ არის. ან ჩვენ გვაქვს ამბიცია, რომ კინემატოგრაფი თვალსაზრისითაც მისაღები იყოს და ამიტომ ეს პროპაგანდისტული და ესეთი ის არის, ამიტომ რო ვაჩვენოთ, აი როგორ არ უნდა მოექცე ამ ადამიანს. სახში როგორ ექცევიან? გამოგეტეს და ვсё მოიჭა პრობლემა დამთავრებული. ვიღაცები ხა ხო ამბობენ, რა არის, ან გაიყვანეთ აი ამაზე, გაიყვანეთ გარეთ, ვერ ხედავთ რომ გარეთ უნდა. აი ეს არის შედეგი ალბათ. ან ცოტა იმ კუთხიდან ვაჩვენებთ, როგორ არ არის კარგი, როცა იქცევით. და კლიანი სერიალის მესიჯი არის რეფლექსიის არქონა. ჩვენ ყველას ვაკლია თვით რეფლექსია და რეფლექსი იმაზე, რაც გარშემო ხდება და სამაგიეროდ აი მე სულ მომყავს ეს მაგალითი, რომ ჩემს უცოცა უყვირი ხოლმე, ეხლა ვეღარ უყვირი ძალიან დიდია, მაგრამ თუმცა უყვირი არის ეს ეს არ მომხდებოდა ცუდად მე თვითონ, მაგრამ საკამარისე ვიღაც სხვას თავის შურისთვის დაეპირა, აი ძალიან მე ხარ მუშებოდა ამის ყურება და სხვაზე უფრო კარგად ჩანს, რაც უდათ რო იცრო, ვიცი ჩვენ რო იცეც და ამდენი ჩემი სერიოზი მოიხსენ უდათ და დაინახო ეს და მე ვიფიქრო ვიმეც ხესე ვაკეთებ და შეიძლება გარედან ისე ჩანს. და ის მე მგონი სხვა სხვა სტილის სერიალები არის. ჩამიზოთ თან დღეს რომ ჩემ ძმას დაფელოში ეს პერსონაჟი იყოს, აი იმ იდეალურ პირობებში რომელშიც ის უნდა იყოს, ხო? დააყალბის ეს იქნება აბსოლუტური სიმაღლე. და არ არის ვეცრები ერთი-ორი ქცევა და დათოს ხალხი. აი დათოს ფოტოშოპის ის რომ ჩვენის ფოტო აპარატს ეს იყო დათოს რეაბილიტაციები და როლებს 15 სერია ძალიან ცუდად იქცევა. ცოტა და საჭირო იყო მის პერსონაჟის გაადამიანურება და ეს მოხდა იმის ხარჯზე, რომ აჩუქა აუტის აპარატი და რაი მაშინ შემოგევლე მე იყო ნიკოლა. აი ატაიტაცია და ბოლომდე ხო არის ეს, ბოლომდე ცუდი ადამიანები ან იდეალურები არ არსებობენ, არავი ნეგეთი არ არის. ან დათოსაც რაღაცა ის ადამიანური საერთოდ აღვუდეთ ლიდერისთან მემართება. ჩვეულებრივ საშუალო სტატისტიკურ ადამიანს შეუძლია გააბედნიეროს მეორე საშუალო სტატისტიკური ადამიანი და არ არის ამისთვის აუცილებელი რომ იყოს მესი ან პრეზიდენტი ან ეს რა ვიცი. მიიღეთ ის არის მასუხი იმაზე წელაღრისთვის საუბრეთ მე ვერ დავაპროტესტე ეს ამბავი რომ ჩაკეტილი წრე არის ყველაფერი და რეალურად ჩვენ ხელშია ამ ჩაკეტილი წრეს უდის გავაკეთა ის რომ საერთოდ ყოთა არის ეს უმრავლესობის ეს იგივე უნივერსალური დაზღვა და მე ხა აშუქებენ ამას და მე თავობა ისმენს ამას და ისევ ტრიალით რეალურად ეგრე არ არის როდესაც გვინდა რაღაცის შეცვლა ყოველში მიგვიდა ეს ჩაკეტილი წრე გავარკვიოთ ამ შემთხვევაში თქვენ აკეთებთ ამას და თქვენ ის ყველა ჩვენ ვაკეთებთ უფრო და ის არჩევნები ხოლმე ყოველთვის ადმინისტრაციაზე ორიენტირებული ყველა პოლიტიკური ძალა და ყველა წელის გადაცემაც რომ ჯობია მოუჩვი ქვენ ასე თქვა თავს და როგორც თვითონ მოეწონება ისე დაელაპარაკო ვიდრე რთულად აუხსნა ეს ესე კი არ არის ისე ხო უთხრა ყველას რომ ვაშლის გაყიდვით ვერ ისა ვიცო რა შემდება ეკონომიკა შე შოკი მიიღო ცოტნე და ამიტომ ჯობია შოკური თერაპია ზოგჯერ კარგია რა მართლა ყველა ცაცაკი თავის საქმეში უნდა ვაკეთოთ რაღაც რაც შეგვიძლია არ დავნებეთ ისევე განისებსაც რომ მეუბნებით იმიტომ რომ ყველა ნებისმიერი ცვლილება იწ
ხდება ერთი ისტორიიდან, ერთი გამორჩეული რეპორტაჟიდან, ერთი გამორჩეული გაშუქებიდან. ნებისმიერ ის სერიოზული ცვლილება. კი, ზოგჯერ ტელევიზიას მოხდენია ხოლმე. და ისევე არის ეს არავინ არ ფიქრობს, რომ ეს არის მოსახლეობის დაკავება. ზოგიერთი ტელევიზია აღიქმება ხოლმე, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება გარკვეულ ფასადზეც კორპორატიული ინტერესებსაც ვარღვნა, მაგრამ არ ვამბობ არც ახალს დაგვართ ამ ტელევიზიას, შეუძლია გააკეთოს გაუპატიურების სიუჟეტი ისე, რომ სიცილით მოხვდე. და ეს არის უბრალოდ არაპროფესიონალიზმი, როცა იმის მაგალითად, რომ გამოიწვია ემპათია და რაღაცის, ხო, აი ძალიან გროტესკულია ხოლმე, როგორი კუთხით ჩუქდება ეს მეორე ვარიანტი, ხო, და მეორე ვარიანტი უფრო რთულია, რა თქმა უნდა, როდესაც ერთ ბანალურ ისტორიას, მაგრამ წოავეს და ვიწრო ჯგუფის ინტერესი, თუ კარგად წარმოჩინე, თუ ჯერა ამის რო სწორ საქმეს აკეთებ, ნამდვილად მოახდენ გარღვევას და რაღაც ეს არის и вот он писал, что он сказал, да, это профессиональный институт, а вот это вот. Ещё надо, ай, когда там отправил он Джанда Цармистро Ахаджас пульс, типа гамсалобазе, то там тоже время. Но мне журналисты, мам, пиликтундайцо да, Монгебияния, ბალანსი არის პირიქით, ესაა ძალიან მოგებიანი ბიზნესი. ამიტომ მოვლენ თქვა საზოგადოებით, დეპრესიის დაავადებულია შიზოფრენიდოს, მინდვა რომ უფრო ჰუმანურები არიან, უფრო დაითვალეს. მიხვდა რომ ჯობია ფული ჩადო ამაში და უკურნალო, რადგან ეს უბრუნდება მას საზოგადოებას. ეს აკადემიის ზოგადად მნიშვნელოვანი არის, ამ კონტექსტში ხდება ეს. კი, პროგრამ ბიზნესი წვეს, მაგრამ ბიზნესის პარტაქები, ხო? ეს არის მოგებიანი. ასე რომ ეს ჟურნალისტებმა უნდა თქვან, რომ უნდა დახარჯოთ მეტი, თუ გინდათ, რომ საზოგადოება იყოს პროდუქტიული, ან ხალ შემოაქვს ახალი ინიციატივა, ახალი იდეები, პროდუქტიული, კრეატიული და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ როგორღაც თავს ნიბეჩავს როცა თქვენ რა აი ამ ტოპი ეს უბედურება ეს კარგი ეს არის კონტინუუმია ჩვენსა და მათ შორის ჩვენ ჯერ ლექსიკონი გვაქვს გამოსასწორებელი აფიცილი შეადგინე ეს ლექსიკონი რომ პირდაპირ ადამიანის შემოწყობა არის პირადი ფსიქიური პაციენტი დიაგნოზი პაციენტი დიაგნოზი და ასე შემდეგ შეიძლება ახლა ეს ცოტა ის შეიძლება გამომივიდეს ასე რიტორიული კეთის მინდა ვკითხო, აი თქვენ ვიღებთ ხო დიაგნოზს? ხო არ შეცვლიდით პოზიციას და შეხედავდით ირაკლის როგორც ადამიანს? წაშალე დიაგნოზი არ არის აუტიზმი, თავის პირობითი თვისებები აქვს. უნდა ჩვენ შეიძლება გადავარდეთ შემდეგ ისეთ პატრონაიზინგ, რასაც ვქვია, კარგი, რაც გააკეთა დათუნ. და ჩვენ ყველას გვსარი რომ ნაკარგია რომ აპარატი არ ჩუქარდა. ხო, მე ის იმ აპარატით ხო მაგრამ გამიგეთ. ემპათიას ჩვენ თქვათ ჩვენს ახლობლებს მიმართ, თქვათ ვა, თქვათ ვაფიქსირე თუ რა კარგია რომ თქვათ ამ ხანაგის მიმართ მაგ ემპათია ან სიმპათია არ ჩდება. ხო, ხო ის ისე მოგვიდა. ჩვენ ვართ იგივე აბსოლუტურად ხალხი, ოღონდ გენეტიკურად როგორღაც ესე შეუძლია ორ ადამიანს თუ სამს თქვენ აუტიზმის ცენტრი. აი, კადოტოპეჩია გიჩი. ა? რამდენ ადამიანს შეუძლია აუტიზმის ცენტრი სწავლას ან პროგრამაში რამდენი მონაწილე? და თქვენ მიგოთ ადიანს და არის. ადიანს ეს არის აბსოლუტურად აუცილებელი. და ადამიანს დასწავლა. რასაც აკეთებს? მოგიწოდოთ რომ ამაზეც 400 ჩილებაგი ნესფაც. გამიგე. აა, ცენტრი არის. ჩვენ გვქონდა დიდი პროექტი ჩამოვიდა, სხვადასხვა.
ვერ დავსვით დიაგნოზი რა განსაკუთრებულ სპეციალისტი. მე გამოჩნდა. ახლა არის სამი ხო. ხოდა მე მინდა როგორც ეს გავამახვილოთ ამაზე მკურნალობა სპეციალისტებმა მიიღონ ეს სპეციალიზაცია ამ ტესტებით სარგებლობის უნარი. უნდა ამ ორმა თავის ინიციატივით წავიდნენ ისწავლეს, არა? ერთი არის სიაშვილში, მეორე არის თანამედროვე ბიზნესში და მესამე ნინა რომელიც ასე ხო? ხოდა ეს ერთი კუთხე მე გონია პროფესიულად და ერთად უნდა გავაკეთოთ, ხო? ხალხს კონდეს დიაგნოსტიკის ლიცენზია და მე უკვე დავაგდება ყველაფერზე, არა? თუ შევი. სხვადასხვა მიმართულებით ვაკეთებ. კი, არა, მე მეშკის ხალხს, მაგრამ ერთ-ერთი ფაქტია და ეს დიაგნოზი გადაგვილებს მე უფრო მუშაობას, პედაგოგთან და ასე შემდეგ. უკვე ეს უნდა შეიძლება ასპექტია ადამიანზე, არის პრაქტიკის აუდიზმი, რომელიც პრაქტიკაში საქმე. ეს ზოგადად პროფესიონალებს დაეხმარებათ, არა? მე ვფიქრობ, რომ საერთოდ დაწყება არის საჭირო იქიდან, რომ სოციალურ მოდელზე უნდა გადავიდეს. კი, გამონაირად, მაგრამ ხო? იმიტომ რომ ჩემი ძმა მაგერთაც 2 წლის წინ გაიწეს ჯარში. აუტიზმის მქონე ადამიანი არ აქვს შეშმოთ სტატუსი. და არც უნდა შეშმოთ სტატუსი. მაგრამ ფორმა ასეთ მერე გათავისუფლდა, მაგრამ ზოგადად და რითი გათავისუფლდა არა აუტიზმით, არამედ ტელტერფიანო. ეგ არის. ხო, აიგარეს. ეს ანეკდოტა. ეგ არის. ხო, მაგრამ ზოგ აუტიზმი შეიძლება მოეწონ ჯარის. ის ხო არის. კი, ჩვენ ვიყავით. და ასე ვიყავით. ხო, ჩვენ და მოდი ხა სხვაც ნახოთ. ესე იგი არის ამ ჯგუფებს შორის რაღაცნაირად
დაპირისპირება, რომელიც მედიზბრალიც არის ალბათ, რომ არ მიიტანო ისე როგორც არ მიაქვს ალბათ როგორც საჭირო, აი ესე საზოგადოება რეგულირდება დასავლეთში იმით, რომ სახელმწიფო ფინანსის მხოლოდ იმას არც აქვს ეს თეორიული კიცებულება. დასავლეთში არის ხო ის ლეონისის კადრები, რომ გავცელდა ბომშროვი, ნოს უკეთებს და თუნე ავკისტინეის და ესი სისტემერი არის ამობე. დასავლეთის მედიაც კარგად სპეკულირებს ხოლმე, ანუ ეს ყველაზე იდეალური და ეს აი მაგოლია ეს რეალიზაცია მომდევას იმას რაღაცა აი ეს არის ასეთ არადიკალიზირებული ტოტალიტარული რეჟიმი გამოვილი აზროვნება, რომ ის კი არ ხარ აი მე ვარ ის ვინც ამას ვაკეთებ, არა მეც ვარ ისიც ვარ ისიც ვარ და მე როდესაც რაღაცა დიაგნოზი მაქვს ხო ისიც და რომელიც ჩემთან უფრო მოახლოებულია იმას არ ვჩემდე რომ ადამიანები ხო განსხვავებულები არიან, არა ზოგს უნდა რომ თავის წეში წავიდეს და თავის ნაი ადამიანებთან იცხოვრებს რა ზოგს კიდე ქალაქის ცენტრში უნდა და მოსახლეობაც ასე მაინტერესებს დღეს იყო ქალთა ძალადობა ქალებზე ძალადობა წინააღმდეგ აქცია ხო როგორ ფიქრობ აი რაღაც ასეთი აქციის ორგანიზება ციკლ ჯანმრთელობის სისტემას რომ მოუმატონ დაფინანსება და ეს აი ასეთ აქციის რაღაც ორგანიზებას შევძლე შატოვერში გაწავით რამდენიმე თვე მაგრამ მე ვიცით რა აი სამეცია რომელიც ფრესი არის ციყავი ეფექტურობის თვალსაზრისით ის სამასიკაც რომელიც დადის მარიხუანის ლეგალიზაციაზე, ქალზე ძალადობაზე, ჰომოფობიასთან ყველაფერზე, თე ყველას ვიცნობ ციკლში. უბრალოდ შედეგი რა იქნება, აი ეგ არის საინტერესო. საქართველოსთვის ყველა მთავრობის ასე 200,000-ზე მეტი თუ არ გამოდის რაღაცაზე ისე შედეგს ვერ აქვს. ანუ ვინ გაშინებს, მაგრამ არა ჟურნალისტები და მაიას გამოსვლა. მაიას უკავშირე რაღაცა ყოველთვის რეჟიმში რომელიც საქართველოს ეს არის ეს არის და მაი არის ადამიანი რომელიც თავსაც არის ეს პრობლემა. რომ მას გააკეთა ის რაღაცა გაეკეთება და ყოველ ჯერზე რამდენი მაიას შეფოთავდნენ ჯერ თქვა რომ შეიძლება ახაც და შეიძლება საერთოდ თავი არახაც და ზედასახლად პროფესიონალ მიმოხდება და გაკეთდება. მოდი ესე შევხედოთ თავსა მან და ის ახლა ეს თვითონ არ დავგეთ თავისთვის და ისე დაგე როგორც ჩვენ გიძახოთ რა თქმა უნდა მაგას არ გულისხმობთ სამაროსო პრობაკე აქ საქმეს ისე დადო რა და ჩვენც იქნება ერთად თავდაგი მას რომ კი ყველგან შეიძლება არა ბოლო ბატონი მას გამიმოსება სტიგმა მეკონი დასავლეთში კი დღესაც აქვს ფსიქიატრის რა თქმა უნდა შედარება არა ჩვენ და იყოს ხო ჟურნალისტიკაზე თუ შეიძლება პატარა რეკლამა და დავასრულოთ. სიუჟეტებთან და მედიასთან დაკავშირებით, უბრალოდ მინდა პატარა შეკითხვა გამოცდება გაგიზიაროთ. ის ხშირად რომ ჟურნალისტებისგან რაც მომისმენია პროფესიონალებისგან, რომ იცი რა ის სიუჟეტი ისო რაღაც კარგი არის და ესეთი რაღაც არსებობდა მხოლოდ ჩხალებში თხრობით ის სიუჟეტი, არაფერს მომცემი არაფერს აკეთებს. მინდა გითხრათ, რომ რამდენჯერაც გავს სიუჟეტი რომ სწორად დავგეგმეთ და ჟურნალისტთან ერთად მესიჯები ჩამოვაყალიბეთ და გავაკეთეთ. ორწუთიანი იყო თუ სამწუთიანი, მეტი არ აქვს თქვენია პრინციპში. მინდა გითხრათ, რომ ყოველთვის ხდება ძალიან დიდი შედეგი. აქვს, შეიძლება ამას შედეგი არ აქვს და პრობლემები გამძლებისთვის ის ყოველდღიურ ინფორმაციას გადმოგვიყვება. აქტობის და ოცობით ადამიანი კიდევ ერთი პატარა სიუჟეტის გასვლის შემდეგაც კი ფეისბუქის გვერდს აბრუნებს მოგზარებზე რეკავერი და იქნებ ძალიან დიდი ის მაგიდა რომ ამ პოზიტივსაც და ყოველთვისაც შედეგი დიდი აქვს მედიის ორგანიზაციებში. რა ჩვენი და გამოეხმაური ამ კონკრეტულ აბას და აგრეთვე პრობლემა თავის დისკზე დააწერა, რა სიხედა და ჰომოგენური არ იყო ეს დისკი და ამით მოახდინა. ძალიან დიდი მადლობა.